გამარჯობა მეგობრებო. შთამაგონებელი პოდკასტი დიდ ხნიანი პაუზის შემდეგ გიბრუნდებით. ესე იგი დიდი ახალი სიახლით და ახალი ადგილიდან. ეს არის პირველი კალმის ბუტიკი საქართველოში, ენგრავერი, რომელიც ენგრავერმა გახსნა, რა გასაკვირია. და აქვე შეგახსენებთ, რომ შთამაგონებელ პოდკასტს წარმოგიდგენთ ენგრავერი და მანუსკრიპტი და ჩვენ კეთილი იყოს ჩვენი ფეხი სანდრო ენგრავერის ამ ახალ შესანიშნავ მაღაზიაში. კი, დავამატებ იმას, რომ დიდხნიანი პაუზა გამოგვევიდა, რის გამოც გიხდით კოდიშს, მაგრამ რეალურად ველოდებოდით ამ სიახლეს და გვინდოდა, რომ ლოკაცია შეგვეცვალა და მე მართლა მიხარია, რომ დღევანდელი ეპიზოდი სწორედ აქედან მოვსწორეს და მართლაც ერთპიროვნულად მნიშვნელოვანი არის ქვეყანაში კალმის ბუტიკის ქონა, იმიტომ რომ ეს სხვა დანიშნულების და კონცეფციის მატარებელი არის ზოგადად. აქ ორიენტირებული ვართ უკვე წერის ხარისხზე, არა მარტო წერის ხარისხზე, არამედ კალამზე თვითონ მის ისტორიაზე, რაც გვყვება თითოეული ბრენდი, იქ გამოირჩევა ერთი მეორესგან და ამ მიმართულებით მუშაობ ფერს, ვამატებ სატესტო კალმებს, ვამატებ სხვა ფურცლებს, რაზეც ყველა მომხმარებელს შეიძლება რომ სანამ ამოარჩევს საკუთარ კალამს ან შეძენამდე გატესტოს. იდეალ სხვა მიმართულებით მუშაობთ, რომ ჩვენ აქ ვინც ვართ სტაფი თუ თანამშრომლები თუ მეგობრები და გუნდის წევრები, ყველანი ვიყოთ გაცნობიერებულები, ყველას გვიყვარდეს ის პირველ რიგში რა ემოციასაც ვაძლევთ ჩვენ მომხმარებელს და საერთო ჯამში მე ვიყოთ ის ასე ოჯახური მდგომარეობა და სიტუაცია, რის გარშემოც ტრიალებს ჩვენი ბუტიკი და რამაც შექმნა საერთოდ ეს. ესე იგი მე ვიყავი აქ მოსული რა გასაკვირია და ჩემი Instagram გვერდისთვისაც გადავიღე ვიდეო და ეს ვიდეო დავიწყე ესე რომ ჩემი დიდი ხნის არ ხდენილი ოცნება თქო. ნუ ხალხმა ჩათვალა რომ მე გავხსენი მაღაზია. მაგრამ აუხსნი რატო რა? იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ბუტიკის არსებობა. ეს არის ქართული თუ შეიძლება ითქვას ჭაულური კალმების ინდუსტრიაში, ან ჩვენ ქართულ ბაზარზე ჭაულური კალმების მიმართულებით ერთი უზარმაზარი ნახტო. რომელზეც მე ალბათ მართლა მხოლოდ ოცნება თუ შემეძლო, რომ და რატო არის განსხვავებული, ხო, ეს ბუტიკის კონცეფცია ასე. იმიტომ რომ აქ ყველაფერი აგებულია კალმის გარშემო. ანუ მაყურებელმა ისე რომ არ გაიგოს, რა თქმა უნდა, ჭაულური კალმები აქამდეც იყიდებოდა და ძალიან ჩვენ საპატივსაცემო მეგობრებთან, პარტნიორებთან, ყველას რა თქმა უნდა უზარმაზარ პატივს ვინც ჭაულურ კალმებს ყიდის და ხშირ შემთხვევაში ეს არ არის ხოლმე ბიზნეს გადაწყვეტილება, ხო? ანუ ეს არ არის რაღაც ის ნივთი, რომელიც განსაკუთრებულად იყიდება, მაგრამ ერთი არის, როდესაც ჭაულური კალამი წარმოდგენილია სტენდზე, ერთი არის, როდესაც ჭაულური კალამი წარმოდგენილია საკანცელარიო მაღაზიაში, როგორც რაღაც ლუქს ხაზის საწერი ინსტრუმენტი და მეორე არის, როდესაც უკვე არსებობს ადგილი, სადაც მოდიხარ და აქ ხდება არა მხოლოდ სერიული წარმოების, თქვათ, ძალიან მაღალი ხარისხის კალმები, არამედ აქ ხდება ისეთი ლიმიტური კოლექციის ნიმუშები, რომლებიც ამ წუთას მაგალითად შეიძლება თვითონ წარმოებულ ქვეყანაში აღარ იყოს დარჩენი. როგორც მაგალითად აი ჭადრაკის ედიშენია და სხვა ურთიერთობაში შედიხარ უკვე კალამთანაც იმასაც. ერთი რაღაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე და შენ ამაზე არ გვილაპარაკია, მე მგონი, როგორ თავიდან რომ გამოვყვეთ ამბავს, როგორ დაიწყო საერთოდ შენ და კალმის ურთიერთობა. ჩემი და კალმის ურთიერთობა დაიწყო ერთი კალმით, ესე რომ ვთქვათ, პირველი კალმით და პირველი გაშმით ფურცელზე, ეს იყო ძალიან დიდი ხნის წინ და ამან მომცა რაღაც განსაკუთრებული შთაბეჭდილება, რომელიც მახსოვს ეს რას უკავშირდებოდა, არც უფრო სიამოვნებას და ინტერესს. როგორ მუშაობდა ეს მექანიზმი. მე სხვა შორის პირველი კითხვები რაც იყო, გავიარე დედაჩემთან, დედაჩემი ზუსტად ის თაობა არის, რომელიც თაობაც ამას იყენებდა, და დედაჩემმა ძალიან ცუდად დამიხასიათა, მაგრამ ეს ჩემი კალამი, რომელიც იყო მომბლან, ლაშქარად კარგად წერდა. შემდეგ სხვა შორის იმ პერიოდში როგორ არ იყო Google და მაგრამ არ იყო ამ ხელი ინფორმაცია და რაც ვიპოვე იმ დროს იყო ერთადერთი fountain pen network-ი, რასაც ყოველთვის ვუწევ რეკომენდაციას, არა მარტო საქართველოში, არამედ ზოგადად
ნებისმიერ შემოქმედაში საზღვარგარეთიდან მიწყობს ყველა მოხმარებელს რომ თუ რაღაც კითხვა, იმიტომ იქ რაღაც ინფორმაციაზე თავის იყრიდა ყველა ის ადამიანი, ვისაც კონკრეტული მიმართულებით რაღაც აინტერესებდა და მერე სხვები ვცემდით პასუხს და ასე შემდეგ. მე მაქვს იქ პირველ წელიწადში, პირველ 2 წელიწადში დასმული 1200 შეკითხვაც მოგცა. 1200 შეკითხვა. ეს იყო ძალიან ბევრი, იმიტომ რომ Google-ში არ იყო ამაზე ინფორმაცია. პრაქტიკულად ჩემი პირველი ნაბიჯები გავიარე ამ ფორუმთან ერთად. შემდეგ უკვე ბიზნესური კუთხით ესე აი პრინციპში რომ თქვა რომ შემიხედავს არ ყოფილა, მაგრამ როდესაც აი კალამი დამიზიანდა პირველად და აქ ადგილობრივ მჭედლებთან მივიტანე და მინდოდა შეკეთება, მე არ ვაკრინებ აქ მჭედლობას, ისინი განსაკუთრებულ სამუშაოს ასრულებენ, მაგრამ კალმის ხელოსნობა სულ სხვა რამ არის და რა თქმა უნდა ბეჭდის დამზადება სულ სხვა რამ. შესაბამისად ვერ მივიღე ის შედეგი. და აქ დავდექი იმის წინაშე რომ ზოგადად როდესაც იკარგება ბუკლეტი საგარანტიო ხარჯებთან ასოცირდება და დავიწყე ამის ჩემით ჭხილკედელაობა. ამასობაში ვყიდულობდით ამ ვინტაჟურ კალმებს, ბევრი მათგანი რო არ მეწოდებოდა, ბევრი საერთოდ აი replacement parts-ებს რო ეძახიან, რომელიც ეს ლოტებად იყიდებოდა ხოლმე ჩამოქონდა თავის წერანაც ვიხსენებდი და დაახლოებით თანხმობრივად ძალიან დიდი თანხის კატალოგები მაქვს შეძენილი, იმიტომ რომ ფიზიკურად ყველა კატალოგი ფასიანი იყო, თუნდაც ელექტრონული და თუნდაც ფიზიკური. მერე აი როგორ მახსოვს რომ საუკუნეების მიხედვით სწავლობდი მოდელებს, ანუ ვიჯექი და ისეთ მოდელებს სწავლობდი, რომლებიც თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ ფიზიკურად ვერ მოხდებოდა ჩემ ხელში იმდენად რეჩიტატიული იყო იმ დროისთვის, მაგრამ ინტერესის სფერო მქონდა ძალიან დიდი და მოგეთ დავიწყე ამის დაშლა, გავაფუჭე ბევრი და გავაკეთე ბევრი და ბოლოს ძალიან იმაში შევედი, უღამში რა. იმდენად შემიწვია ამ ყველაფერმა, რომ 2018 წელს უკვე პატარა სტენდიც გავაკეთეთ. ძალიან ისეთ მოგზაურებული იყო გრავირების სერვისი, ჩვენი სახელიც მაგით ოქვია, რომ რაც ასე ვთქვათ, ფუშავდა ამ გაყიდვებს, ფიზიკს აძლევდა, იმიტომ რომ სამახსოვრო ძალიან კარგი საჩუქარი არის. და პარალელურად დავიწყეთ ამის გაზერვა, მაგრამ აი პირდაპირ ვთქვა ეს ბიზნესურად არასდროს არ შემიხედავს ამისთვის და დღემდე არ ვუყურებ რა. მიუხედავად იმისა, რომ ბუტიკი არის. წერილს ხმობდით მე შერო, ეხა ბიზნესის კეთება თუ მინდა, კალმის ბუტიკს არ გახსნი, ხო? იმიტომ რომ არც ერთ ქვეყანაში, მსოფლიოს არც ერთ ქვეყანაში ეს არ იხსნება ბიზნესის კუთხით, ანუ ეს მიმართულება არ ვაჭრობს მაინც და მაინც იმდენს, რომ შენ ასე ვთქვათ მილიონი მოგიტანოს, მაგრამ ენთუზიასტი თუ ხარ და თუ გიყვარს ეს სფერო, იმ სიამოვნებას გვიობს, რაც მილიონზე ბევრად მეტი რівს კონკრეტული ადამიანის. და მოუხდი ესე. აი მე დავიწყე გამოფენებზე სიარული, გავიცანე ძალიან ბევრი ადამიანი. დღემდე უამრავი საერთაშორისო მეგობარი, უკვე რა ვიცი, ისეთი ხალხი რომ მებადიჟები ჩავდა ჩავსულ ვარ და აქეთ ჩამოდი აქ ვარ და კალამს მიგზავნიან ურესტავრირებ და აი ძალიან ისეთ სანდო მიმართულებებში რომ შევედა სიღრმეში, აი ეს იყო ეს მოთელვა და შემდეგ ამის დაგვირგვინება იყო უკვე შენ ადამიანი რომელიც გავიცანი, რომელმაც პირდაპირ გეტყვი ყოველგვარი ქედმაღლობის გარეშე, პირველად გამაოცა არა მარტო საქართველოში, არამედ ბევრ ისეთ სხვადასხვა ცივილურ განვითარებულ ხელისწერის კულტურულ ქვეყნიდან წარმომადგენლებთან შედარებით თუ გავაკეთოთ, აი იმ ცოდნაში რაც ქონდა, ის არ მიკურს რომ წერილები ჩვენ არ გვაკლდა არასდროს და სულ მაგას ვამბობ, რომ რაც არ გვაკლია, ეგ არის რა, ხელოვნება ქართველებს იმ მასშტაბების რისიც ვართ, იმაზე გაცილებით დიდი გვაქვს და მაგრამ უშუალოდ ეს ჩახედულობა და ცოდნა იყო ის, რაც პირველი ნაბერწკალი მომცა. და ამის შემდეგ აი ეს ორმაგი ძალებით, აი ხო იცით მე განსა რო გიჩნდება რომ მარტო არ ხარ ეგ ჩემთვისაც მნიშვნელოვანი მომენტი. ყველაფერში ძალიან მნიშვნელოვანი მგონია რომ თანამოაზრე ყავდეს. ჩემი აზრით შეიძლება ერთ გუნდში არ იყოთ ორივე ან რაღაც, მაგრამ აი შენ აზრს რომ იზიარებს და რაღაცაში რომ გეთანხმება და სული აზრს დააზიარებ, ძალიან მნიშვნელოვანი აღვიჩნე ჩემთვის პირადად და შემდეგ უკვე ხო ამის გაზერება დავიწყე და დღესდღეობით მოვედით აქ სადაც ახლა ვსვედვართ, ყავს ძალიან კარგი და უკვე არც პატარა არმია ჩვენებურების, ეს რო დავარქვათ, ადამიანების, რომლებიც ხელით წერას და ჭავლურ კალამს ისეთივე მნიშვნელობას ანიჭებს როგორც ჩვენ. ძალიან ბევრი ახალბედა შემოგდის, ეს კიდევ დამატებით ჩვენთვის სტიმული და რაღაცა სიახლის შეგრძნება არის და ჩვენც რაზე ვართ ხო მობილიზებულები, იმაზე რომ განვავითაროთ რაც შეიძლება ეს სფერო მრავალ მხრივ.
ეს არ არის ხოლმე ეს პოდკასტის სხვა მას ემსახურება, რომ რაღაცა ისეთი მივიტანოთ, ვისაც აინტერესებს ჩვენი ასე ვთქვათ ნაბოლოარი და ვისაც არ გვიყურებს საერთოდ, მაგრამ რეალურად უამრავ აქტივობას გეგმავთ, გაგვიკეთებია კიდეც, რა ვიცი, ვორქშოპები იქნება ეს თუ სხვა მხრივ, რომ სადაც ერთმანეთს გაუზიარებთ, თუნდაც შემდეგ გადაცემაში კალიგრაფის გვეყოლება სტუმრად და მოკლედ რა. აი ეს რომ შევარჯამოთ, ბედნიერი ვარ იმით, რომ ვარ აქ, წინ ზიხარ შენ და კამერების უკან კიდე ეს ხალხი. ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის, იმიტომ რომ მე ჩემი ისტორიაც ეგეთი არის რა, პრინციპში. მე ბევრჯერ სხვადასხვა მოკლე ვერსიით მომიყოლია ხა ეს, როგორ დავინტერესდი ზოგადად ჭავლური კალმით და მეც ესე რა, რაღაცა შემთხვევით ჩამევარ და ხელში, მერე დედაჩემს ვკითხე, დედაჩემის გამოცდილებას, მოკლედ საბჭოთა გამოცდილება იმის რა ვქია, ჭავლური კალმის იყო საშინელი, იმიტომ რომ ვერ აწარმოებდნენ რა კარგი ხარისხისას, დასავლეთიდან არ შემოდიოდა ძირითადად, იშვიათი იყო, მაგრამ ეს არ იყო ძალიან გავრცელებული და ხელმისაწვდომი ყველასთვის და შესაბამისად მაინც კარგ ასოციაციებს არ აღძრავდა რა. თან ეხა ვთქვათ ისიც რომ 90-იან წლებამდე ანუ კომპიუტერების ყოველდღიურ ცხოვრებაში დანერგვამდე კალამი იყო ძირითადი საძირი ინსტრუმენტი, კალმით ივსებოდა. ანუ ეს არ იყო რაღაცა სიამოვნების საგანი. საყოფაცხოვრებო ნივთი იყო რა. და როცა ეს საყოფაცხოვრებო ნივთი იყო განსაკუთრებით უხარისხო, ცუდ ემოციებს აღძრავდა. მაგრამ ამასობაში მე აღმოაჩინე, რომ არსებობდა კარგი კალმი, რომლებიც წერაც იყო ძალიან დიდი სიამოვნება. და მეც მან დაღმოვჩდი რა, რომ ჭავლური კალმი რაც უფრო რმად შედიხარ ამ სიამოვნებაში, ამ სამყაროში რა. აღმოაჩინე, რომ ეს მელანი როგორია, როგორია ერთმანეთთან კომბინაციაში რა შვება, ნელ-ნელა გიჩნდება კითხვები. და მე არავინ არ მყავდა გარშემო რა. და აქ არის ერთი რაღაცა, ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ აგერებ ChatGPT-ა და ხელოვნური ინტელექტია და ვკითხავ და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია რა. ვერ კითხავთ. იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი რაღაც ეძებს ისევ Fountain Networks-ზე. მე ძალიან ხშირად ტესტავ ხოლმე სპეციალურად ვეკითხები რაღაცებს და მე წყაროებს ვამოწმებ და Reddit-ის review-ებს ეკოდნობა ძირითადად და ჭავლურ კალმებზე, მელნებზე და ქაღალდებზე როცა მიდის ლაპარაკი და Fountain Pen Networks, რაც ახლა თავისთავად სწორია რესურსულად თუ შეხედავ, მაგრამ იმიტომ რომ Fountain Pen Network არის უზარმაზარი თავისი ზომით და უამრავი ადამიანი წერს, იქ ბევრი ადამიანი წერს სისულელესაც და ახლა ხელოვნურ ინტელექტს არანაირი მექანიზმი არ აქვს ეს გამოარჩიოს ერთმანეთისგან. ანუ ვისი გამოცდილება არის სწორი და ვისი გამოცდილება არის სუბიექტური. ამიტომ ამ რაღაცის საშუალოს აკეთებს და ვერ გაძევებს სწორ პასუხებს რა. შეიძლება გითხრას კალამზე რომელიც წერს ძალიან წვრილი კონტროლირებადი ხაზით, რომ ამას აქვს საშინელი ნაკადით წერს და მსხვილი ხაზი. ეს ჩემივე გამოცდილება იყო, როცა მაგალითად ვისკონტის Homo sapiens-იდან მეყიდა და დაგიჯერე შენ და არა რაღაც რამდენიმე reviewer-ს, რომელიც სრულად საპირისპირო რაღაცას ამბობდა. ამიტომ გამოცდილების გაზიარებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რას იძლევა ბუტიკი? აი ბუტიკი იძლევა ზუსტად ამას. ანუ ბუტიკში ხდება პროფესიონალი, რომელსაც შეუძლია რომ სწორი პასუხები ბამდე მიგიყვანოს. მე არ ვიტყვი რომ გაგცეს სწორი პასუხები, იმიტომ რომ ეს სამყარო, ჭავლური კალმების სამყარო ზოგადად და მე ნაშენ ამაზე ბევრი ვილაპარაკია, ძალიან სუბიექტურიც არის ამავდროულად, ხო? ანუ შეიძლება მე რაღაცა ესე მომწონდეს, შენ სხვანაირად მოგწონდეს. ანუ არსებობს რაღაცა საზღვრები ობიექტურობის, არსებობს კიდე სუბიექტურ შეფასებებს, რომ მე ეს მომწონს და რა ვიცი, რატომ მომწონს, აი მე ეს მომწონს, ხო? მაგრამ ამის გაზიარებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ის მაღაზიები, რომელიც აქამდე არსებობდა საქართველოში და არსებობს დღესაც და ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ, იმიტომ იქ წარმოდგენილია ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი ბრენდი და კალმები, არ იძლევა თვითონ ფორმატი არ იძლევა იმის საშუალებას, რომ შენ დაგიდგეს კონსულტანტი და ასეთი სიღრმისეული, ასე ვთქვათ, კონსულტაცია გაგიწიოს ამაში და აი კალმის ბუტიკში არსებობს თვითონ კონცეფცია ბუტიკის ეფუძნება ამას, რომ მომხმარებელი მოდის და ეს არ მოდის უბრალოდ ნივთის საყიდვად. მათ შორის ის მოდის ურთიერთობისთვის. აი ამ კალამთან და აქ არის სატესტო კალმებიც წარმოდგენილი, ხო? სხვათა შორის მე პირველად კალმის ბუტიკში მოვხვდი გერმანიაში. და ეგ იყო რა, საიდანაც მithქვი რომ მეთქი ეს ალბათ ჩვენთან ეს არასოდეს არ იქნება. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება ჩემთვის, იმიტომ რომ ზუსტად იქ მივხვდი რომ
აი რამხელა მნიშვნელობა აქვს ურთიერთობას. აი იმ ადამიანთან, რომელსაც შენნაირად უყვარს ეს ამბავი. რა და შეუძლია რომ გაგიზიაროს. და მათ შორის ეს გაზიარება ელნობრივი ბარიერის მიუხედავად მოხდეს. კი, მე ბუთიკში შარშანაც, ყველგან სადაც დავდივართ, ყველგან შევდივართ. თან ყველას სერჩავს სად არის და რა თქმა უნდა, იმის გარდა რომ იქ შეიძლება ისედაც ან საწარმოში მივდიოდა, იმის იქით რა ხდება, სულ მაინტერესებს. ეს რა თქმა უნდა ცალკეულად ავრორას ბუტიკი, მომლანის ბუტიკი და ესენი, ეს ტიპის ვიცი ხოლმე, იმიტომ რომ დაუშვათ რაც თბილისში მომლანის ბუტიკი გვაქვს, იგივე კონცეფციის არის ყველგან, ვერ შეხვდები თვითონ დიზაინში და აგებულებაში გულისხმობ, მაგრამ მაინც ყველგან მივდივარ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყოველთვის ახალი კოლექციები, მაგრამ შარშან, როდესაც ტურინში ვიყავი, ავრორას თან ჩასული, იქ თავისუფალ დროს ერთ-ერთ ბუტიკში მოვხვდი კიდევ და იქ სამ ბუტიკში ვიყავი სულ, მაგრამ ერთი იყო განსაკუთრებული, ზუსტად არ მახსოვს, მე მგონი 1967 წელს იყო გახსნილი და დღემდე მუშაობდა და რომ შევედი ძალიან საყვარელი ქალბატონი იყო, წარმოიდგინე, არ იცოდა ინგლისური, მაგრამ იმდენად საყვარელი იყო, რომ Google Translate-ით მოკლედ კონტაქტობდით, გაეზიარებინა, იქ გვაჩვენა ძველი ფოტო, სადაც ორსო ბაბუამისი და მამამისი არიან მერე და მე ხა ეს ქალია და ეს საგვარეულოთი მივყვებითო და თითქმის ყველა ბრენდი იყო. მე ვთხოვე და იქ გადავიღე ვიდეო, რომელიც ამ დრომდე არ დამიდია Excel-ში, იმიტომ რომ მარიამთან დავდა ესეთ ჩელენჯი, რომ იქ საუბრობ, რომ ზუსტად ეს მინდა რომ საქართველოში ამ კულტურის მოკლედ მქონე ქვეყანაში გავხსნა კალმის ბუტიკი და ამაზე მიდის მოკლედ საუბარი და მარიამმა მითხრა რომ სანამ არ გახსნიო ეს დაიდეო, რომ გახსნიო მერე დადეო. ვერც ვფიქრებდი ალბათ ერთი წლის თავზე თუ ამ ამბავს გავიხსენებდი. მაგრამ ცხოვრება მოულოდნელობებით არის სავსე და მიხარია მოკლედ ეხლა რო ზივარ შენთან ერთად და ამას ვამბობ რომ ხო, დადგა ერთი წლის მერე ის დღე, როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ რომ ჩვენ გვაქვს ბუტიკი. ჯერ იმდენი ბრენდი არ გვაქვს რა თქმა უნდა. მაგრამ ერთმანეთს გვექნება ბევრი სიახლეები. მე როგორც კალმის მოყვარული ყველას გულშემატკივრობ და ენგრევერს კიდე განსაკუთრებით ბუნებრივია იმაში რომ რაც შეიძლება მეტი კალამი და მეტი მელანი იყოს ხელმისაწვდომი. ხა დღეს ვფიქრობდი რა ზუსტად კავეკოს მელნით წერდი და ვფიქრობდი რომ აი ალბათ 5 წლის წინაც კი ჩემთვის წარმოუდგენელი იქნებოდა რომ მე თბილისში ვიყიდი კავეკოს. რაც უკვე შესაძლებელია, ხო აქ. სხვათა შორის აი ამ იმას ახასიათებს ეს რა სწორად თქვი შენ რომ ეს არ არის მარტო ბიზნესი. აი იგივე გამოცდილებით მივედი მე მანუსკრიპტამდე რა, როცა მანუსკრიპტი დავაფუძნეთ მეგობრებმა, ან ჩემთვის იყო ერთ-ერთი ეგ შეიძლება ავიწყდებათ ხოლმე ადამიანს რომ ჭავლურ ანუ სამი კომპონენტი არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ წერით მიიღოს სიამოვნება. ეს არის სწორი კალამი, მაგრამ სწორი კალამი არ არის საკმარისი, სწორი მელანი და სწორი ფურცელი. და აი ყველაზე დიდი გამოწვევა რაღაც თვალსაზრისით ჩემთვის იყო არა კიდე იმდენად მელნის და კალმის შოვნა, რომელიც მეტნაკლებად კიდე შესაძლებელია. აი სწორი ფურცლის ბოლო. ან სწორი იმ მახასიათებლების ბლოკნოტის შოვნა, რომელიც მე მინდა. და ჩემი ყოველდღიურობამ კარნახობს, რომ აი ბლოკნოტს ეს თვისებები უნდა კონდეს, ფურცელი ესეთი უნდა იყოს და მე საბოლოო ჯამში გამოვიდა ისე, რომ რაღაცა მეგობრებთან ერთად მე თვითონ გავაკეთე. ანუ რეალურად სიყვარულმა მიმიყვანა საქმემდე, რომელიც არ არის ჩემთვის აღქმული როგორც ბიზნესი რა. ეს არის რაღაცა, რომელიც უბრალოდ არ არსებობდა და უნდა შექმნილიყო. ვიღაცას უნდა შეექმნა და მე სულ ამოვხონე, რომ მე რო არ ყოფილიყავი მონაწილე მანუსკრიპტის შექმნის. აუცილებლად ვიქნებოდი მისი გულშემატკივარი ნებისმიერ შემთხვევაში. იმიტომ რომ ალბათ შენთვის ნაცნობი გზნობაა ეგ და ბევრისთვის წარმოუდგენელია, როცა მაგალითად რაღაც ბლოკნოტს იწერ და მე მთელი თვე ელოდები, რომ რაღაცნაირად შენამდე მოვიდეს, რომ ის რაღაც კონკრეტული დაწერო რა. ეს არის აი ძალიან დიდი რაღაც. როცა შეგიძლია აი ეს განსხვავებებით იკაიფო რა. ეს განსხვავებები მოსინჯო. ამიტომ ამ კონცეფციას აქვს კიდე თავისი ბუტიკის კონცეფციას აქვს კიდე თავისი ესე იგი ამბავი რა, რომელიც სულ სხვა მას გაძლევს, ურთიერთობას აყალიბებს ასე ვთქვათ და
ხო, ეგეც ცალკე ამბავი არის რა. აი ეგ ცოდნა რომ არსებობს და იქნება უკვე. კი და მანუსკრიპტზე დავამატებ, რომ რეალურად ძალიან მაგარი რამ გააკეთეთ. ну წარმოუდგენელიც კი იყო ჩემთვის რაღაც წლების წინ რომ ვინმე ჩამოიტანდა ტომოერი ვერის ფურცელს, რომელსაც იქამდე სულ ვიწერდი და ყიდულობდი და ხან მუზომას ვერ ვამთხოვდი, ხან ახუთი არ ქონდათ სტოკში, ხან მოკლედ როგორც ხდებოდა. და ამას აკინძავდა იმ ფორმატში, რა ფორმატში დღეს არის წარმოდგენილი პრაქტიკულად ორზუმაში და სამ ვარიანტში ხო, სუფთა წერტილიანი, რომელიც მე ძალიან მიყვარს და ხაზიანი. წერტილიანი რატომ მიყვარს, მაგასაც დავწერო. შენ ხელშია, გინდა ხაზიანად გამოიყენებ, გინდა უჯრედს, ну მრავალფუნქციური ხდება და ამის მიტანაც აი მომხმარებელმა და ყოველთვის რატომღაც ამ ფორმით მინდა რომ ხდებოდეს, რომ რეალურად პირიქით არის, ანუ უნივერსალური ბლოკნოტი არის და ძალიან მახარებს. რეალურად ეს ჩამოიტანე გერმანიიდან რაღაცა კლუგის ყდა და ეს მიამაგროზე და მერე ისიც-კენი რომ რაღაცა ეს ქართული ელემენტი ჩადე. ну ეს ჩვენთვის ზოგიერთი ადამიანის ხა მე ვამბობ, ოდესაც აი მქონია უშუალოდ შეხება რომ ქართული ტყავი რა მე რა არ უკვირს რა ამ ფორმას გულისხმობდა. კი მეგობრებო, ვიცით რომ საქართველოში ქართული ყდა ყავის ყდა შეგვიძლია რა საქართველოში ვაწარმოო და კი ბატონო, მაგრამ ტომოერი ვერის ფურცელს ნამდვილად ვერ ჩამოვიტან რა იქ მინიმუმ შეკვეთის რაოდენობები არის, ხო? და ცალკეულად ყოველთვის აი გუშინაც ვადარებდი რომ Paper Republic-ი არის, ხო? ჩვენთვის საყვარელი ცალკე ფურცელში ვერ მოდის ვიძახი მე, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვიცი. კერვა, რომელიც აღნიშნეთ, ეს რომ ხელით არის, ის არ არის ხელით. და ტყავიც გავიგეთ, რომ რამდენიმე ფერში შეიძლება იყოს გაშლილი და ქონდეს ყვითელი, ამაში მოქმედობა არის. ღირებულებაში ის უფრო ძვირი არის და პლუს რომ ჩამოიტანო გამბრჯებაც უნდა გადაიხადო. ანუ რისი თქმა უნდა, იცი, ზოგადად ფასებთან ყოველთვის ვერიდები ხოლმე საუბარს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენთან ბუტიკში რაც წარმოადგენელი არის. ჩვენ ვუდგებით ამას ეს, ჯერ ერთი რომ ყველაფერი ოფიციალურ ფასში არის. მეორეც არის ის რომ ყველა ის კალამი იმ ბრენდის ნაწარმი კალამი და ყველა ის ბლოკნოტი რაც აქ მოიცავს ძალიანად მისი ხარისხი ინჟირებულებას, ან შეიძლება არ ემატებოდეს კიდეც. ამიტომაც ვინც ნელ-ნელა შემოვდივართ ამ სამყაროში, ისინი ადვილად გავერკვევით და გაერკვევიან ამ საფასო კატეგორიაშიც და აღმოაჩენენ რომ თურმე იაფია, ძვირი კი არა. და აი ესეც მნიშვნელოვანი არის ამ მიმართულებითაც ბუტიკი ძალიან მნიშვნელოვანია, ამასაც ვემსახურებით რომ აქ დავანახოთ რომ რაღაცა რომ ღირს 600 ლარი ან რაღაცა რომ ღირს 50 ლარი მე არ გედავებებ და მე არ გეუბნები შენ მაინც და მაინც 600 ლარიანი იყიდო. თუ შენთვის 50 ლარიანი მოსახერხებელია, მე ამაზეც ბედნიერი ვარ. იმიტომ რომ არ არსებობს კარგი კალამი და იდეალური კალამი, არსებობს ის კალამი, რომელიც ჩვენ ყველას მოგწონს და ანალოგიური ხდება ფურცლებში. ხო, როცა შეიძლება ტომოერი ვერი. მე მაგალითად რომ გადამივლესხავ ხასიათი მწერი როდიაზე. როდიაც ხო ჩვენი როგორც ახსენებთ საქართველოში ისეთი JOSM-ი არის მის წარმომადგენელი, რაც ძალიან გვახარებს და წერან მაგასაც მინდა რომ გავკრა, რომ აი მე როგორ მოყურებ, იცი, ყველა კალმის ნაირსახეობას, რომელიც საქართველოში იყიდება, ჭავლური ოღონდ ბრენდული იმას, რასაც მე მეძახი. რა ისი წარმომადგენლობა ჩვენ გვაქვს, მე ეს პირიქით მახარებს და ეს პოდკასტიც არ არის ერთპიროვნულად მორგებული იმაზე, რომ გინდა თუ არა ინგრავერში იყიდე რამე. არა. უბრალოდ შეიყვარეს სფერო და იყიდე პილოტის კალამი, იყიდე მონბლანის მე თვითონ რაზე უნდა ველაპარაკო, როცა ყოველდღიურ კალამებში ერთი კალამი მონბლანი მაქვს, ერთი პილოტი, ერთი ავრორა სიტყვაზე. ხო, ანუ მე თვითონაც კი არ მაქვს, იმიტომ რომ კალამის სიყვარული სხვა რაღაც არის. რომ მაინც სიღრმეში, მაინც ერთმანეთს უზიარებთ, ყველა გამოცდილება და საერთო ჯამში ყველაფერს მაინც ისევ ჩვენ თვითონ ვიგებთ. ავე კონსტაც რომ შევეხოთ თორეს და ამით უკვე გადმოგაბარებ სიტყვას. აი მინდა ერთ-ერთი რაღაც დავზინო, რომ როგორი პრესტიჟული არის ამ ბრენდის ქონა ქვეყანაში. აი ამას მინდა რომ ხაზი გავყავო. ძალიან პრესტიჟული არის. მიუხედავად იმისა, რომ კავეკო ძალიან არ იცვლება ლუქს კლასის ბრენდა და გეტყვით მეგობრებო, რომ ეს არ არის ძვირიანი კალამი, პირიქით. ბევრისთვის ეს დასაწყები მოდელი არის და იწევა ფასები ძალიან ლოიალური აქვს. უბრალოდ მისი ისტორია, ხარისხი და წერის გამოცდილება არის ის, რაც მსოფლიოს ნებისმიერ კუთხეში ნებისმიერმა კალმის და შეიძლება არა კალმის მოყვარულმა იცოდეს. ამიტომ ძალიან პრესტიჟული არის ეს ამბავი რა.
იცი რა არის, ხო, ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, ეხლა კალეკო მე ძალიან მიყვარს და დღეს შემთხვევით არ ვახსენე, იმიტომ რომ კალეკო რო გაქვს, ესე იგი უკვე ქვეყანაში რაღაცა ტიპის ბაზა არსებობს. რომ კალეკო იყოს, თქვათ, ხო? ადამიანებს ესმოდეთ და ამაში არის ძალიან დიდი მნიშვნელობა. ანუ არ არის ჭავლური კალმების სამყარო, არ არის უბრალოდ რაღაც ნივთების გაყიდვის სამყარო. ეს არის რაღაცა ურთიერთობის, გაზიარების, საერთო ღირებულებების და ზოგადად ამ ჭრილში ნაკლებად უყურებენ ხოლმე ამას რა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის თანამედროვე სამყაროში ხელით წერის კულტურაში სათხარ, როგორც ქვეყანა. ჩვენ ძალიან ხშირად ვლაპარაკობთ, რომ ვართ ძალიან დიდი ტრადიციის მქონე ქვეყანა და უდავოდ, ხო? ანუ გვაქვს არაჩვეულებრივი ორიგინალური დამწერლობა, ჩვენი დამწერლობა სულ არ არის ლათინურ ანბანზე აგებული, ხო? თავში უნიკალურია ძალიან. ძალიან დიდარი ისტორია გვაქვს, წერის ძალიან დიდი კულტურა გვაქვს, მაგრამ თანამედროვე ამ დღევანდელობაში რომ მოვიდეთ თანამედროვე სოფლიო რუკაზე საქართველო როგორც წერის კულტურის მქონე ქვეყანა არ იძებნეთ, ხო? რას გულისხმობ? ანუ არ არსებობს ქართული კალმის ბრენდი, არ არსებობდა მანუსკრიპტამდე ქართული პრემიუმ კლასის ბლოკნოტების ბრენდი. ხა ამის შექმნაზე როცა ვფიქრობდით და მუშაობდით, ასე ვთქვათ. ჩემთვის პირადად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სტიმული ესეც იყო, რომ შეგვექმნა პროდუქტი, იმიტომ რომ კალამი ბევრად რთულია, მოდი პირდაპირ ვიტყვი და ამაზეც მიფიქრია და ძალიან ჩემი კიდე დიდი ოცნება რომ არსებობდეს ქართული კალმის ბრენდი. და ამაში სხვათა შორის მეზობლებმა გვაჯობეს სომხებმა, რომ არსებობს ბენუ, რომელიც საშუალო საფასო კატეგორია სხვათა შორის არ არის ლუქსი, მაგრამ მაინც ბენუ არის, რომ შენ ფიქსირდები უკვე როგორც თანამედროვე წერითი კულტურის მქონე ქვეყანა, შენ ჭავლურ კალმს აწარმოებ, ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე იყიდება. ყველგან იყიდება, ხო, გულოიზე იყიდება, ნუ ყო ბევრგან იყიდება და ანუ ისეთია რა, უკვე დამკვიდრებული ტიპი არის და ნუ აი საქართველოში ჩვენ პრაქტიკულად გამქრალებთ რა. და ეს ამაზეც ძალიან ბევრს ფიქრობთ რა, როდესაც ამ მანუსკრიპტს ვარსებდით, რომ ესეც ქონდა, რომ მოდი ისეთი რაღაც შევქმნათ, რომელიც იქნება დადებ რა და არ შეგრცხვება რა. აი დადებ სადაც გინდა, ნებისმიერ ბუტიკში, სადაც პრემიუმ ლუქს ხაზის ბლოკნოტები იყიდება, მანუსკრიპტს დადებ და იცი რომ მინიმუმ ერთი კომპონენტით ნებისმიერს ეჭიდავები. ანუ ეხლა Paper Republic აქვს, მე Paper Republic ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ მე თვითონ ვიწერდი ხოლმე Paper Republics, თქვათ და ამაზეც აი ჩვენ საფასო პოლიტიკაზე როდესაც ვშევობდით მანუსკრიპტისა რა უნდა ყოფილიყო ეს სიძვირის თემას რო შევხვდით. თავიდანვე ჩვენი ორიენტირი იყო ის, რომ მოდი ეს ღირდეს დაახლოებით იმდენივე ოღონდ ლარებში. რამდენიც ღირს ამ ხარისხის პროდუქტი. ანუ პირობითად ვამბობ, თუ ეს ღირს 156 ლარი, ამ კლასის ბლოკნოტის შეძენა შესაძლებელია მსოფლიო ბაზარზე დაახლოებით 156 ევროთ. ანუ 150 ევროს ფარგლებში. ანუ მინიმუმ ქართულ ბაზარზე ჩვენი პროდუქტი უნდა ყოფილიყო სამჯერ უფრო იაფი, ვიდრე ეს შესაძლებლობი არის რო იყიდო. ნუ ეხა იმ ჩამოტანის ხარჯებს იმას გლოდის ბევრ დისკომფორტს აღარ ვამატებ რა ზემოდან, ხო? მეც მიუხედავად აი ამისა, რომ ეს შეიძლება სხვა რამეზე ვწერდე ხო დღის განმავლობაში, მაგრამ მე მინდება რომ ვთქვათ დავწერო როდიაზე, დავწერო კლარიფონტეინზე, დავწერო ლოიხტუნზე, ანუ ბევრი კარგი ქაღალდი არსებობს. ბევრი კალმით გინდა წერა. ანუ მხოლოდ ერთი კალმით ხო არ წერ, ისევე არის ფუნქციონის, ანუ ხანსი არის, ისევე არის მელანიც. ისევე არის მელანიც კი ბატონო და ანუ ადამიანს ამოუწურავ. კი, მოკლედ აქ რო შემოდგაო ფეხს ნიშნავს იმას, რომ რაღაც დიდ ოკეანეში შეცურე და ამ ოკეანეში ცურავ, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსი კიდე, რომელსაც ასევე მინდა შევეხო, რომ ეს არის აი საერთო ღირებულებების პოვნის შესაძლებლობა ადამიანებთან და იმიტომ რომ შანსი არაა, რომ თუ შენ ამაში ოდნავ მაინც ერკვევი გიყვარს და მართლა იყენებ და ყოველდღიურობა არის შენი, სადმე შეხვდე აი სხვა ქვეყანაში, სხვა კულტურის, სხვა რაღაცა ადამიანს და თუ იმასაც უყვარს, შანსი არ არის, რომ შენ ვერ ილაპარაკო იმასთან.
აი ეს არის ძალიან დიდი ეს გაუძმა კაცები ეგრევე. ეგრევე, ხო, აი ეგრევე იცლებ რაღაცნაირად და სხვათა შორის ეგ მინდა ვთქვა, რომ არასოდეს ეს არ მქონი, აი იმედგაცრუა. ხო არის, რომ აი ვიღაცას გაიცნობ და ხო დრუზეცად. რაღაცა ვიღაც გაიცნობ და მე რაღაცა შეიძლება იმედი გაგიცნობს. ხო, არა, აი რაღაცნაირად ისეთი ამბავი არის, რომ ეს თუ გიყვარს და ადამიანს თუ მოედე, რაღაცნაირად საერთო ღირებულებებიც გაქვთ რა, აღმოაჩენაში რა. ხო, ესეც აქვს რა ამ სამყაროს, რომ ადამიანებს ყოფილ. კი, თორეს გეთანხმები აბსოლუტურად. როდესაც გაიცნობ ადამიანს და მასაც ისევე უყვარს კალმები როგორც შენ, აუცილებლად იპოვე საერთო ღირებულებებს. ძალიან ბევრ საერთოს და ჩვენ შორისაც ხო ესე მოხდა. ერე მოხდა. ჩვენ მერე ვინც გავიცანეთ იქაც ესე მოხდა. დღეს საერთოდ რა ვიცი ხა ვინც შემოგვიერთა ჯგუფში მუსიკალური გაფორმება ამ პროექტში მისი გაკეთებული არის. აი ისეთი არის რა ყოველთვის გაგაცნობს ადამიანს, მერე ის თავის სფეროში რაღაცა კიდევ რაღაცა საქმიანობს, იქაც რაღაცა პროფესიონალურად დახელოვნებული არის. მოკლედ ძალიან კარგია რა ამის თქმა მინდა. და თან ერთი ნიუანსიც არის კიდე რაც მოყვება ბუტიკს რა, რომ აი პირობითად რომ დავყოთ ჭაობური კალმების სამყარო, ხო? აი რა საფეხურებად რა. ანუ აქ მოდიხარ და გვხდება Skrillex-ის ეს მოდელი, რომელიც ღირს Primeo, რომელიც ღირს 12 ვარი. და ეს არის აი პირველი ლეველი, ასე ვთქვათ, ჭაობური კალმების, ხო, რომ აი შეგიძლია ამით დაიწყო პირველი კალამი, როცა შეიძლება მოვედო შემთხვევით, შეიძლება ვიღაცამ გაჩუქოს, მოკლედ რაღაც და გაუსვა ხაზი და აქ იწყებ რაღაცა პირველი ინტერესი გიჩნდება. მერე უკვე გადადიხარ მეორე კატეგორიაში, სადაც უკვე აი შეიძლება შეხვდე რაღაცა პირობითად ვამბობ რა, მონტევერდეს, აი რაღაცა საშუალებას, Skrillex, სადაც უკვე ხდება აი კარგი ხარისხის ფოლადის წვერები თავისი და მეუბნება ხდები განსხვავებას, რომ ნუკი ესეც რაღაც ბურთულიანი კალმის მერე ვარ მაგარია ეს ეფექტი ქონდა, მაგრამ აქ რო გადადიხარ უკვე ნიუანსების შემჩნევას იწყებ რა. აქედან მერე გადადიხარ შემდეგი საფეხური არის უკვე შევსების სხვა მექანიზმი რა, ანუ ცოტა კიდე უფრო ძვირადღირებულ სისტემებზე, როგორც არის პისტონფილერ მექანიზმები, ანუ ვაკუუმფილერები და ასე შემდეგ, სადაც უკვე აი კალმის ანატომიასთანაც მოდება გაქვს უკვე ოქროს წვერები შემოდის 14 კარატიანი ოქროს წვერი და აი აქ უკვე ნიუანსებსაც კიდე სხვანაირად უყურებ, უკვე წონის ბალანსს აქცევ ყურადღებას და ასე შემდეგ. მე წვერის ზომებს აქცევ უკვე წვერო და 4 ზომის ზომა წვერი როს სხვანაირად წერს და 5 ზომა წვერი როს სხვანაირად წერს და 6 და 8 კიდე სხვანაირად მაგებს შემოდის. მე აქ უკვე ამუღამებ, რომ კალამი მაინც და მაინც რბილად არ უნდა წერდეს, იმიტომ რომ თავიდან ეგ მოთხოვნა გაქვს ბურთულიანი კალმიდან, ეს მერე რო გადადიხარ, გგონია რომ კარგი არის, როცა კალმის წვერს საერთოდ ვერ გზნობ ფუცელზე როგორ გადის. მერე იწყებ მაგის დამუღამებას, რომ უკავშირები არის, ხო, ანუ ის საერთოდ მუსიკნივია, რომელიც ამასთან წვერი დავაკალიბრე ბოდიში არ დაიგონო და ხმა იყიდა და ჩვენი ერთად მოხარბო ღერისო რა და გულში ფიქრობ და სეილორის წვერი საერთოდ ეგრევე ჟიევეს რა ასკინ მოსლებზე რო ხმები აქვს მუსიკნივ ქვია პირდაპირ ეგრეს და ხო ანუ ამას ამუღამებ რომ მოიცა უკავშირი რას ნიშნავს რომ ის კაცრა არ არის და ზოგს კაცრა გონია ანუ ეგ რო გაუსვას რო გააკეთებს წვერი გონია რომ ოუ ეს რა არის კაცო კაცრავს და იარ კაცრავს უკავშირი აქვს მაგაზე ნამუშევარია რომ ესეთი უკავშირი კონდეს რომ აი ამ მოსახლეში წვერმა ეს გააკეთოს აქედან უკვე გადადიხარ მე რო კიდე უფრო მაღლა რომ აი მე შემოდის უკვე ლუქს კალმები სადაც უკვე მოდის არა უბრალოდ წერის გამოცდილება არამედ წერის გამოცდილებასთან ერთად ისტორია ბრენდი თავისი ამბით თავისი იმით უკვე აქ შემოდის 18 კარატიანი ოქროს წვერები აი ეს კიდე განსხვავებული შეგრძნებები უკვე მელნების მრავალფეროვნებასთან და აი ქაღალდთან თამაში და ასე შემდეგ და ნუ მე ამის მერე უკვე მოდის კოლექციონერების ლეველი რომელიც ასე უკვე წარმოდგენ ან რაღაც გარკვეულწილად ბუტიკი არის ადგილი რომელიც ამ საფეხურების გაოლაში გეხმარება და ამ ერთი საფეხურიდან მეორე საფეხურზე გადასვლაში რაღაცნაირად ხელს გიწყობს რა. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ
ადამიანები ზოგჯერ ელოდებიან, რომ რაღაც კალამი თუ ღირს პირობითად ვიყო რა $3000, აი რა გაუსვავ ხაღალზე იქ რაღაცა ფეიერვერკები გაისროლო. რაღაცა დაიწყებს. ხო არ რაღაცა პროცესს. სხვათაშორის ეს როცა უნდა თქო გარიზიანება გამოხატონ, მე ყველაზე ხშირად მაგას მიწერენ, რომ თავარია რას წერდა და რა. სულ 10 წელია მე ხო არ მოხდეს, მაგრამ მე ძალიან მიყვარს ხოლმე და სულ ეცინება. რატომ უნდა გქონდეს ხა მაგის მოლოდინი, რომ ამით რაღაც თვითონ დაგაწერინებს რამე კარგს ან რაც შენ თავში აქამდე არ მოგდიოდა. მაგრამ ნუ შეიძლება უფრო მეტი დაგაწერინოს რა, ეგ არის მთელი ამბავი და ხო და მოკლედ რაც უფრო ზევით ადიხარ, ეს განსხვავება დრამატული არ არის, პირიქით ის ნიუანსშია განსხვავება და უბრალოდ ამ ნიუანსებს შენ ან გზნობ ან ვერ გზნობ. და ხშირად უბრალოდ როცა ძალიან დამწყები იღებს ხელში აი ფოლადის წვერიან კალამს და გაუსვავს და მე აიღებს ვთქვათ იგივე ვისკონტის და აუსვავს ვერ ხდება ეს რატო ის ასე ძვირია ერთნაირად წერს ხო არ წერს ფოლადი შეწეს. ხო არ ვიღაბი ფოლადი უკეთეს ხო და არ წერს აი ეგ არის ზუსტად რომ ნიუანსების შეგრძნება დეტალებზე დაკვირვება და აი ეგ დეტალები ქმნის საბოლოო ჯამში ამ განსხვავებებს და მოკლედ ეს არის უკვე ადგილი სადაც შეგიძლია მოხვიდე დაჯდე ყავა დალიო, გაუსვა, გატესტო, იმსჯელო, მოსინჯო და საბოლოო ჯამში ეს გეხმარება, რომ ამ დიდ სამყაროში უკჯანება გრავირების სერვისიც მიიღო და უწახუდე ბედნიერი. კი ბატონო. ნეტა მე როცა ვდგამდი პირველ ნაბიჯებს, მაშინ ეარსება ასეთ ადგილს, სადაც მე შევძლებდი რომ სულიყავი და ესეთი გამოცდილება მიმეღო. იმიტომ რომ ეს არის გამოცდილება. იმ შემთხვევაშიც მაგას შევცვლები ალბათ ჩემს წარსულში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიწვალე. თავის დროზე ძალიან კიდევ კარგი რომ ბევრი დროც მქონდა იმ დროს და ბევრი მაგრამ ეს ანდაზე გამახსენდა ეხლა წინა კაცი უკანა კაცის ხიდიაო და რაღაცნაირად მე და შენ ესე გამოგვივიდა. რომ რაც ჩვენ ბევრი ვიწვალეთ, მაგრამ ეს წვალება რაღაც თვალსაზრისით გავსახეთ მე იმ საქმეში, რომელსაც ვემსახურებ. ხო, მე მანუსკრიპტით ჩემ მეგობრებთან ერთად და შენ უკვე ენგრავერში ბუტიკის სახით, მოკლედ ამას გულისხმობ, მე მგონი მთელი ეპიზოდი იყო იმის ახსნა, რაც გულისხმობდი, როცა ვთქვი, რომ ეს არის ჩემი ახდენილი ოცნება. რაცა ესე გამოვიდა. რადგან ამ ეპიზოდს ვთქვათ, ჩემი ახდენილი ოცნება, კი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი არ არის, მაინც არის ჩემი ახდენილი ოცნება. ვიცი რა არის, მე ესე ვიტყოდი, რომ უშუალოდ შენი არ ვიცი, ქაღალდზე შეიძლება არ არის. ხო, მაგას გულისხმობ. მაგრამ ყველა იმის არის, ვინც ახლა ამ კადრს უკანას დგას, მართიც არის და ყველა იმ ადამიანის, ვინც ჩვენ გუნდის სახელით, იმიტომ რომ ჩემიც ესე ერთპიროვნულად არ არის, რა თქმა უნდა, რომ თლიანი გუნდის სახელით ვამბობთ იმას, რომ აი ამ სიყვარულმა და თქვენმა თანადგომამ, მოკლედ მოგვიყვანა აქამდე, იმიტომ რომ ეს არის თავდამოყრილი დაფუძნებული ენთუზიაზმზე და ამ კულტურის გავრცელებაზე ჩვენს ქვეყანაში, ნუ პროფესიონალურ უმაღლეს დონეზე, სადაც მუდმივად დაგვხვდებით ღიმილით, მუდმივად ვიქნებით თქვენს, ასე ვთქვათ, გახმარების სურვილით აღჭურვილნი და კი ბატონო, ყავაც დაგვემატა, მინიბარიც გვაქვს, რაც დავით წყალი, წვენით და ამბებით და რომელიც სულ სავსეა. მარიამიც ავსებს ხოლმე, იმიტომ შევიხედე, დამატებული იყო რაღაცა. აი ესე ვზრუნავთ ერთმანეთზე, ეს ისე 2 კილა კოკა-კოლა რომ დევს სიტყვაზე, რომელიც მე არ მომიტანია ან არ იყო, ეს უკვე ასახავს ამ ბუტიკის ზოგადად იდგომას ყველაფრის მიმართ. იმდენად სრულყოფილად ჩამოვაყალიბებ, თორეს ზოგადად როგორც ყოველთვის აყალიბებ ხოლმე. შენ თესაობა იმედომ ეს რა. რა დავამატო არ ვიცი, ერთადერთი მეგობრებო, დავამატებ იმას, რომ ეს სამი რამ რაც არის ხელიწერისთვის აუცილებელი პირობა, რომ მოირგოთ თქვენთვის ასურველი კალამი, თქვენთვის ასურველი ფურცელი და მელანი, აი ეს სამი რამ აქ დაგხვდებათ ძალიან ბევრ ვარიანტში და შემდეგ უკვე თქვენც უნდა აღმოაჩინოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი წურამეში დაგჭირდებით. შეიძლება ვიღაც ჩვენზე მეტი იცოდეს რაღაცაში, ეს პირიქით ჩვენ ყველასგან ვსწავლობთ 5 წლის ბავშვიდან დაწყებული, 4 წლის ადამიანი დამთავრებული, ყველას უსმენთ და ყველასგან ახალს ველოდებით და ჩვენს ვზარდვართ იმისთვის, რომ ახალი გავაზიანოთ. ასე რომ ეს არ არის მარტო ბუტიკი, ეს არ არის მხოლოდ გასაყიდი ლოკალი, რაღაცა პროდუქციის, ეს არის რაღაც ურთიერთობებზე დაფუძნებული, აგებული და შემდგომში განგრძობადი ადგილი.
და დიდი მადლობა შენ, რომ ასეთი ადგილი შექმნე. მადლობა თქვენ. მოკლედ, ამ ეპიზოდის და ესეთ ბედნიერ ნოტაზე დასრულება მე მგონი კარგი იქნება, მაგრამ სანამ დავასრულებთ, მაინც ჩვენ შევახსენოთ ჩვენ ძვირფას მაყურებელს, რომ შემოქმედებითი რატო ამეგვიატა დღეს, შთაბაგონებელ პოდკასტს წარმოგიდგენ მაღაზია ენგრავერი და მანუსკრიპტი და ჩვენ ვეცდებით, რომ ესეთი დიდი პაუზა აღარ გქონდეს ეპიზოდების დადებებში და ეს უკვე შემდეგ ეპიზოდსაც ამ ადგილიდან შემოგთავაზებთ ენგრავერის ბუტიკიდან და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი მაყურებლები მინიმუმ მოვლენ და თვითონაც ისი ამოვნებენ აი ამ გარემოთი აქ ყოფნით, მოსინჯავენ კალმებს და თუ ვისაც აინტერესებს ზოგადად ეს სამყარო, ეს არის ადგილი, სადაც ერთხელ მაინც უნდა მოხვდეს. ხო და კიდევ დავამატებ, რომ ვისაც აინტერესებს ეს სამყარო, გამოგვიწეროს. აუცილებლად, ერთი კლიკიც ჩვენი სტიმული არის. რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, გემშვიდობებით მომავალ ეპიზოდამდე.